კი ბატონო. მოდი ერთს მოვყვები მეგრელებზე, ესეთი სიტუაცია არის, რომ მეგრელი მანქანით მოძრაობს 200 კილომეტრი საათით. ესე უდევს სპიდომეტრს. ხო და შო აიკიდა პატრული. ახლა რას იზავდაო? რას იზავდა აბა და ნუ ბევრი იმის შემდეგ ახლა დევნის შემდეგ როგორც იქნა გააჩერა რა, იმანაც გადააყენა. გამარჯობა ესე და ეს რაღაც საბუთები იყო. და ასე სად გვეჩქარებოდაო ჩემო ბატონო. ახლა უფროსო აქ მანქანაში იმდენი ნარკოტიკი მიდევს, ეს დროზე თუ არ მიუტანე პატრონს ყავს გამაძრობენ და გამიშვი რა. რა იქნება? აუჩ. რა ნარკოტიკიო ბიჭო, გადმოდიო საბარგული გახსენი. ა ბაგაჟნიას თავი არ ახადო თუ ჩემი ძმა ხარ. რატოო კაცო? მანდი ერთი სამი კვირის ტოპი წევს, აი აყროლდები თორე ახადე ჩემი გამიდის. თუ გინდა. ახლა ამან არც აცი არც აცხელა გადარეკა, ბიჭო, დამხმარე ძალა გამოიძახა, ტერორისტი მყავს გაჩერებული გონიაო. მოვიდნენ. გადმოათრიეს ეს მანქანიდან. მანქანა გაჩხრიკეს სუფთა კაცო ყველაფერი. ახლა ამას მიუბრუნე პატრულის თანამშრომელს, კი მარაო კაცო, რატო გამოგვიძახეო რა იყო ან ეს კაცი რატო გააჩერეო და ამ დროს მეგრელმა უცებ. ახლა ეს იმასაც გეტყვით რომ 200-ით მოდიოდა. შესრულა. ჯიგარი. არა.